ყველაზე დიდი მიზანი ჩემი ცხოვრებისა არის აი ამ ქალაქი, ჩემი ქალაქი, თქვენი ქალაქი, ჩემი ლამაზი ფოთლების დაუბრუნდეს ის ლამაზი წარსული, რომელიც მას გააჩნდა ჩვენ უახლეს ისტორიაში. აი ამისათვის უნდა გაკეთდეს უამრავი სერიოზული ნაბიჯები, უნდა გადაედგას, რა თქმა უნდა, ჩვენი მხრიდან. მე ჩემს ფოთლებს ყოველთვის უდიდესი სიყვარულით, უდიდესი პატივისცემით, უდიდესი მოფერებით, უდიდესი რუდუნებით ვეწევოდი ჩემს ფოთლებს და ჩემი ცხოვრების გზა ყოველთვის დაკავშირებულიყო ჩემს ქალაქთან. როგორც ერთ-ერთი რიგითი ფოთელი ჩვენთანგანი, ჩემ ოჯახთან ერთად, მეც ვაკეთებდი სასიკეთო საქმეებს ჩვენი ქალაქისათვის. მე არ შემიძლია ტრიბუნაზე გამოვიდე ჩემი ფოთლების წინაშე და არ აღსანო ის საკითხი, რომელიც რა თქმა უნდა ბატონო მზარმა იცხრათ, მაგრამ ჩემი პოზიცია არ დავაფიქსირო ჩემი ქალაქელების წინაშე იმ ფაქტთან დაკავშირებით, რომელიც მოხდა საქართველოში სამწუხაროდ. და ეს იმდენად შემზარავი და მაგიერი მხარის გამოვლენა იყო ჩვენი ქართველი ერისათვის, რა თქმა უნდა სამარცხვინო. ამიტომ ეს ორმაგად არის დაგეგმული ჩვენი ფეხბურთისათვის, რადგან ეს ამას იძენენ ჩვენი ერისშვილები, რომლებიც ჩვენ ქვეყანაში იზრდებოდნენ და ჩვენ თავმომავლები არიან, რა თქმა უნდა, ხელისუფლების ადეკვატური სანქციების მოქმედებისა მიღებული ზომები, უმკაცრი ზომები, რომელიც იყო მიღებული, იქ არის დაპატიმრებული რამოდენიმე პიროვნება, მინისტრები, რა თქმა უნდა, იქნეს გადაგენებული, გამოძიება გრძელდება და ალბათ საზოგადოება უმოკლეს ვადებში გაიგებს იმ მიღებულ ზომებს, რომელიც გაატარა ჩვენმა ხელისუფლებამ. ჩემი გადადგმული ნაბიჯი დღეს ამ გადადგმული ნაბიჯი პოლიტიკაში, რა თქმა უნდა, სერიოზულ პასუხისმგებლობას მაგისტრებს ჩემი ფოთლების წინაშე, ჩემი ქალაქი ქალაქის წინაშე. ასე რომ ის დაწყებული საქმეები ჩვენს ქალაქში, რომელიც დღეს მიმდინარეობს და მას საუკუნეების უკან ეყრებოდა, რა თქმა უნდა, საფუძველი, მე უფრო მიადვილება მისი თქმა და მისი გაკეთება ჩემ ფოთლებთან ერთად, ადგილას ჩემ ქალაქში ცხოვრობს საოცარი საზოგადოება, რომლებიც ათეული წლების უკან მოდიოდნენ ამ ქალაქში, აქ სახლდებოდნენ, აქ ოჯახდებოდნენ, აქ ბრალდებოდნენ და სამუშაო ადგილებს იძენდნენ. ამიტომ ჩემ ქალაქში ცხოვრობს საოცრად ინტელექტუალური და შემოქმედებითი საზოგადოება. ეს პრობლემები, რომელიც ჩვენს ქალაქს გააჩნია დღეს, პრობლემა, ძირითადი პრობლემა არის პრობლემა დასაქმებისა და პრობლემა უამრავი სოციალური, რომელიც დაგროვდა ჩვენ საზოგადოებაში, რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა გავაკეთოთ ფოთლებმა თქვენთან ერთად. ასე რომ საკითხი, რომელსაც ჩვენ დავსვამ ჩვენ წინაშე, საკითხი, რომელსაც ჩვენი ქალაქელები დავსვამ ქალაქის წინაშე, რა თქმა უნდა, უნდა გადასცეს ქალაქის საკითხი დღეო და ისიუკეთესი მომავლისათვის.